მანახეთ ჩანაწერი საქართველოს კონსტიტუციაში, რომ საქართველო უნდა შეუერთდეს რუსეთს. მანახეთ ერთი ჯგუფი საქართველოში, რომელიც ამბობს, რომ საქართველო უნდა შეუერთდეს რუსეთს. არ არსებობს ასეთი, ამაზე გვაქვს საუბარი, რომ რუსეთთან შეერთებას ვინ იტყობს? საუბარია დალაგებაზე, არ უნდა დალაგდეს. ამ დროს მანახეთ და ხედავ 100,000-ობით გამოთაყვანებულს, ხას უსვამთ, სადაც გინდათ მიტინგზე იქ მოვალ და დაგელაპარაკები. რამხელა სხვაობა, იცი, რუსეთთან დალაგება, ურთიერთობის ამის მოთხოვნა არის აბსოლუტურად პრაგმატული. ვერ მანახებთ ერთ ჯგუფს, რომელიც ამბობს, რომ საქართველო რუსეთს უნდა არ არსებობს. კაცსაც ვერ მანახებთ, სერიოზული ვინც შეიძლება იყოს აგერ 100,000 კაცია გამოთაყვანებული, რომელიც ნატოში შედის, ვერ შეხვალ, დაიქცევი, დაინგრევი, და ევროკავშირში შესვლა უნდა, ანუ თავის სახელმწიფო სუვერენიტეტზე უარის თქმა.